მოქალაქე ჟურნალისტი თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისთვის ეს არის ახალი პროექტი, რომელსაც სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი იწყებს. ორგანიზაციის თავმჯდომარე ანთაძემ ორზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში უკვე ჩაატარა პირველი შეხვედრები. პროექტში სულ საქართველოს 11 ქალაქი იქნება ჩართული. მთავარი მიზანი კი წინა საარჩევნო პროცესების ობიექტურად გაშუქება იქნება. ჩვენ სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი გაეროს დემოკრატიის ფონდის მხარდაჭერით ვცდილობთ, რომ მოქალაქეებს შევთავაზოთ თვითონ ისინი ჩაერთონ ინფორმაციის მოპოვების და გავრცელების სისტემაში, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვაცნობიერებთ, რომ რაც უნდა ბევრი ვიყოთ ჟურნალისტი, მაინც ვერ ვიქნებით იმდენი რამდენიც არის მოქალაქე.